მოგესალმებით აბა ყველას. არ ვიცი ჩვენ პირველად ხვდებით ან პირველად უსმენთ რა ჩვენ საუბარს ან შეიძლება არ იცით, მაგრამ მაიც პირდაპირ ეთერში საუბარი ძალიან საინტერესოა, ცოცხალი ურთიერთობა და ამას გრძნობ რომ და ჩემი საუბარიც ეს განპირობებული იქნება თქვენი განწყობით, გესმით? აი ეს არის სწორედ ამ პირდაპირი საუბრის მთავარი ეფექტი. როდესაც ჩანაწერია, შენ იცი რომ იმ წუთას არ ისმენენ, მერე მოისმენენ და რაღაც სხვანაირად არის და რა როდესაც კი გისმეს, ჩვენ უკვე ერთ მასზე ვართ, აი შინაგან კავშირში და მე ყოველთვის ასე ვარ, ანუ ლაპარაკი როგორ წაგვივა, ეს აუცილებლად იქნება განპირობებული თქვენგან. ეს ჩვენ ჩართული ვართ, ერთი მთლიანი ვართ. და არა ისე, რომ რაღაცა ისეთნაირად გარედან უბრალოდ ესეთი პასიური მოლოდინით არ უნდა მომისმინოთ, არამედ მე გთხოვთ, რომ შინაგანად იყოთ ჩართული აი მზადყოფნაში, რომ გაიგოთ, მოისმინოთ ჩემგანი ის, რაც დაუშვათ თქვენთვის მნიშვნელოვანია და მაშინ მეც შინაგანი განწყობაც მომეცემა. ჩემთვის ადვილი არის და ამავე დროს არ არის ადვილი ვებხსკალზაზე საუბარი. მე თუ არ ვიცი გაგიგია თუ არა, მაგრამ ჩემი რამდენიმე თემა ვებხსკალზის გარშემო დევს YouTube-იზეც, Facebook-ზე ჩემი ესეთი მოვსინჯეთ. მე რამდენიმე წელია გავჩერდი სხვათაშორის, ეს იყო 3-4 წელი წინ ჩავწერე, იმიტომ რომ აი იმდენად რაღაცა ხრმა ჩავიხედე და ჩავხედე მართლა, რომ ვერ გავუთამამდი, ასე ზერელედ ვერ ილაპარაკებ უბრალოდ სასაუბროდ და რაღაც შინაგანად ველოდები კიდე უფრო დანახვა ან განწყობა, რომ მე შევძლო ეს კიდე უფრო ხრმად გავშალო და ვისაუბრო ამაზე, ვიდრე აქამდე ვისაუბრე, იმიტომ მართლა უნიკალური ციგნია, იმიტომ კი არა რომ უბრალოდ ჩვენ ამას ვამბობთ ყველა, მაგრამ აი მერწმუნდეთ რომ მართლაც ასეა და ბედნიერები ვართ, მე დარწმუნებული ვარ რომ მისი გაგების ჟამი დადგება ჩვენ წინ გვიდებს, ეგა და ეს სწორედ თუ ეს მივხვდები ჩვენ რას გვასავლის, რისკენ რას გვითითებს და შევიგინებთ ამას, ჩვენ მართლა აღვასრულებთ იმ მისიას, რომელსაც ქართველობა ელის რაღაც შინაგანად ვატარებთ. მიუხედავად იმისა, რომ გარეგნულად ცუდგომარობაში ვართ, ეს სულაც არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ წიაღში არ არის ის დიდი მისია. ებრაელი ხალხი არანაკლებ ძიმე მდგომარობაში იყო ქრისტეს მოსვლის დროს, იცით თქვენ, რომის იმპერიისგან იყვნენ დაპყრობილი და აი ზნეობრივადაც სულიერადაც გაპარტახებული, მოკლედ სწორედ იმიტომ ელოდნენ ისინი მხსნელს, რომ უკიდურებ მდგომარობამდე იყვნენ. ანუ მხსნელი ვის ჭირდება, ვინც დგას და მყარად არის, მას რა თუნდა მხსნელი. მხსნელი ანუ მაშიახ სიტყვას, თვითონ მაშიახ ებრაულად მხსნელს ნიშნავს, მესიას ბერძნების სიტყვა მერე, იმიტომ რომ ბერძნებს შ არა აქვთ, ამიტომ მესიას სთი გადავიდა. მაშიახ ფუძე არის ებრაულში, ლიმშოხ ნიშნავს ამოზიდვა. ეს მოშე სიტყვა იქიდან არის, ნილოსი წყლიდან ამოზიდული, ამოყვანილი. ანუ მხსნელი ნიშნავს უბრალოდ მხსნელი სიტყვა ნიშნავს აი ამომზიდავი, რომელიც გამოუვა მდგომარობაში ხარ და იქ რო გიხსნის, თორე სანახევრო ხსნავის გაუგია ხა. თუ რაღაცა კოჭებამდე დგახარ წყალში, იქიდან მე ხელს გაგიწვი და მოგიყვარ, მაგრამ შენი მხსნელი არა ვარ. შენი მხსნელი მაშინ ვარ, როდესაც უკვე ყელამდე ხარ ჭაობში ან სადღაც და უკვე საშველი შენი ძალებით შენ ვერ შეძლებ და ამ დროს ამოყავ ხარ. ამაშია ხსნა. აი ესე მდგომარობაში იყვნენ ებრაელებიც და მაგიტომ მოვიდა მხსნელი და ჩვენც ნამდვილად გჭირდება ასეთი ხსნა და ეს ხსნა არ მოვა ზეცი და ეს ხსნა მოვა ჩვენივე წიაღიდან. აი რაც ვებხსკალზაში გაცხადდა, ნუ თავისთავად ეკლესია მართლმადებლობა ჩვენ საუკუნებია გაჟღენთილი ვარ ამით და ღმერთმა ქნას, რომ ეს რაღაც აი ბოლო ჟამს მაშინ როცა ყველაზე მეტად გჭირდება ხსნა, ახლა გაგვეხსნა, გონებ. ახლა რომ დავიწყოთ პირდაპირ
Titonul Vepris Haosani, aierti, colevaria Zalian Kargi, Levan Ramișul, Zalian Kargi, Cignistat era, tu da interes de bit mere, cred că s-a ce ținut, de Levan Ixes, da am bubs, Vepris Haosani, ubror text, iar Arian, Ragața, este un poem, Ragața, este un ეს არის რელიგიური, ისეთივე რელიგიური ტექსტი, როგორც არის ბიბლია, ბაგავად გიტა, ყურანი და ასე შემდეგ. Ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ იქ რაც გაცხადებულია, ეს არის ისეთი ჭეშმარიტება, ონ სხვა ენაზე, პოეტური ენა და იგავურ მეტყველებით გამოხატულ. Რომელსაც თუ მივწვდებით, ჩვენთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და მართლახსნის მომტანი. Amitom mi-am dat verbe, ce ne se savali sa ubaria. Mili smo sinjuet, guari zoga da da gemune batore. Ce ne haip si hrme, si verceva ta mercaci, da, ki de geubine bit. Vinzi da interes de ba, mi-mi giti te, mașina și ce ne șaulegus meșobit, ceagi gdept, islam din met huti lecția, ki de ar islam din met iatam de, ma se ti, si rita da, tu da interes de bit, ce gizet, cu partot gaicnot, teme psake, trebsta. Trebuie să amitom, ce ta șe savali sau bari, gwe, trebuie da, el a zi un tauri sake, trebuie să șe vehebit, ce ta este zeda pirulet, da interes de șempe cu că echidam, șe trebsta cu pasuhut. Cu el a zi niște oani sake, trebuie. Rați vă Hristos a și aris, ai brălut rați așa și cu zeu, tu ai o gîtrat, am tavar, romelizăți. Acam de arcopila, an naclibat iho, gașuchebul, imitoro, s-a pus de cap și zdros, anu, comunistă, epoca și, vă Hristos a am cutrit arucurem, n-am religiuri cutrit. Iho, pro ai zeda pe roli, cutrit ai megubrova e Hristos a și patriotism e Hristos a și calta sa, că vedea să șem de magram. Mi se ezoterul sigrme are o am cutrit gagebul irveli vid zalia hrmat gaia ze e Hristos a ne mezoterul cutrit e se cu zviat gap sa hude nu mi se sahis me proileba tu uitit ეს ციკლი, unicaluri ciclii, anu აქ არის პირდაპირ ნათქვამ მტკიცებულების ზიას მოა კვლევები, მთელი სხვადასხვა მეცნიერების, თუ მეც პირდაპირ ამ მტკიცებს და მართლაც ასეა მერწმუნეთ ნამდვილად, თუ ეს არის იგავთ მეტყველება. Anu აქ არ არის გადაბოცებული რაღაც რეალური ამბავი ან ისტორიული ამბავი, ეს არის მინიშნებები. Anu ამ იგავური ენით არის ჭეშმარიტება გადაბოცებული. Am găsit atât amaze, șenivrat, la paracops, David Guramișvili. N-a fost răsând pe David Guramișvili. Odesat, Brzenman, Ritorman, Șotam, Rgo, Alvis, Heo, da. Pesv, Hrma, Ucina, Ștoni, ai hamet, ai văzut că mai tu ai șemeșa, ai văzut că se pesurma, ho, ce oni ucina, se de hili moirce oda, urgzis pe nacops misemda, vizganas moirche oda, lexi rust vili sebr natquami. Ne vera versat poe da. Anu acaris pe dapet natcomir, es igavtheia, pesui hrmatko, stoebi ucina, tu urgzis misem da napops, vizganac moircheoda. Anu, absolut urat schadia, ho, ai că razia, ai smotchoroba, razia, ai saris igavuri, metcoileba, da? Șemdega, igive, guramișul, i-am bopsro, Ctilis puris kerkshia, shik tav tu hi chavdeo. Kerki gabtskven, ganagde, shignit gulski chamdeo. Anu akas geubnebaro, israts, anu akari ro shik ktili ktili ari meore kharis khovani. Zalian ise chovelebistvis sachoe sakoebi. Puris eteti, nu dabal sakheo. Kholo tav tu khari sauketes. Khorbali.
ადამიანების, ანუ ქთილის, ანუ გარეგნულად აი ამ ქერქში, შიგნით თავთუხი ჩავდეო. ხო, ამდე ქერქი განაგდეო და გული ჭამეო. ანუ რას ნიშნავს? ანუ იმ ზედაპირულ ამბებში, რომელიც მოყოლილია ვეფხისტყაოსანში, ანუ შიგი როსტევანი, ნადირობა, იქ ქვაბები და ქვაბში ტარიელი, ქაჯეთის ციხე, ეს ყველაფერი აქეთ ფარსადანი, დავარი, ყველაფერი ეს პერსონაჟები, მოვლენები, ომები. ეს არისო ქერქი, ეს არისო ქთილი, გარეგნული, ხოლო შიგნით არის გული, ანუ ღრმა გაგება. აი ეს არის იგავმეთქველება. იგავი მინიშნებებით უდიდეს სიბრძეზე მიგვანიშნებს. იესოც იგავებით მიგვანიშნებს და უდიდეს სიბრძეზე. ასევე არის იგავდარაკები, ასევეა ზღაპრები, მითოსი, ისინი არიან მეტყველების ენა, რომელთა ჩვენ გვაზიარებენ ისე ჭეშმარიტებებს, რომელსაც ჩვეულებრივი ადამიანური ლოგიკით ვერ ვწნებით და ვერც გადმოვცემთ. აი ეს პირველი, ეს უნდა ვიცოდეთ, როცა ვკითხულობთ ამ ნაწარმებს, იმიტომ რომ სხვა გვარად ის ვერც წაიკითხავთ, ვერც გაიგებთ. ახლა თუ ამ კუთხით მეუდგებით, მაშინ ჩვენ შეგვიძლია უკვე ის ამბები, რაც ის გადმოცემულია, სწორედ ამ კუთხიდან და ამ ნიშნიდან გავიგოთ და გაგვიადვილდება, რა თქმა უნდა, მისი გაგება. რახან ახლა კიდევ ვამბობთ, ჩვენ შესავალი საუბარი გვაქვს, აი ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ისე ვამბობ, რაც ჩვენთვის მთავარი გავიგოთ ავსანში. ეს არის კონცეფცია, ერთი ღმერთის კონცეფცია და ბოროტებისა და სიკეთის კონცეფცია. როგორ აქვს შოთას გადაწყვეტილი ეს ერთმანეთს ავსებს ეს ორი საკითხი, ანუ ერთი ღმერთი და ბოროტება და სიკეთე, ანუ რას ნიშნავს? რატომ არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი და იმ ეპოქისთვის და დღეს ყველაზე მთავარი ჩვენთვის და არა ზოგადად ჩვენთვის, არამედ კონკრეტულად ცხოვრების მიმართ პრაქტიკაში გამოყენებადია ეს ერთი ღმერთის მერა და ბოროტება და სიკეთის მიღმარო ერთი ღმერთია. მოდი დავიწყოთ პირველად, შოთა როგორ იწყებს? ჰე ღმერთოს მიმართავს, მოდი აქედან დავიწყოთ, რომელმა შექმნა სამყარო, ძალით ამიძლიეთ, აქაც სამებაც ჩანს პრინციპში, აქ ნახეთ, რომელმან არის ის ერთი, რომელმა შექმნა სამყარო. ჩვენ წამს როგორ ვიცხებთ? წამს ერთი ღმერთი, მამა ყოვლისა მყრობელი, შემოქმედი ცათა და ქვეყანისა. ან რომელმა შექმნა სამყარო? მამა. რომელი? ის. ძალითა მის ძლიერითა ძალი არის, ძალი ღვთისა, ეს არის მისი მარჯვენა, ეს არის ძე ღვთისა, რომელმაც პრაქტიკულად სამყარო შექმნა ძის მეშვეობით. ზე გარდმო არსნის სულითა ყვნა ზეცით მონაბერით. და ეს სული, სული წმინდით შექმნა, ეს სულის ზე გარდმო მონაბერის სულით ყველაფერი საბოლოოდ ფორმა მისცა. ანუ აქ სამება, მაგრამ ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ჰე ღმერთო, ჰე ღმერთო ერთო, შენ შექმნა სახე ყოვლისა და არსნის. თვითონ ეს მიმართვა ჰეც ძალიან მნიშვნელოვანია. ახლა ზოგადად ღმერთს საერთოდ მიმართავენ როგორ ო ღმერთო და მოკლედ უფრო რაღაცა ემხობიან მის წინაშე და ვერ ბედავენ სახის აღმართვას, მაგრამ ჰე ღმერთოს მიმართავენ უკვე ეს გაბედული, ეს კადინიერი მიმართვა, კარგი გაგებით უკვე, ესე კი არა? ანუ რომელსაც ესმის მისი, ანუ მონა კი არ დგას მის წინაშე, მონა და ბატონი კი არა, არამედ ანუ ადამიანის ფეხზე დგას, ასე რომ ვთქვა, და ბედავს კადინიერება აგრო ჰე ღმერთო ერთო. ანუ ეს უკვე ის ღმერთია, რომელიც წინაშე კი არ ვემხობით, კი არ ვიკეცებით, შიშით რაღაცა დადრეკილები კი არ ვართ, არამედ ბედავ დიალოგს, ბედავ შეკამათებას, ბედავ კითხების დასმას და რაღაცებს, აი ეს კარგი გაგებით. ანუ ასეთი ღმერთსაც ასეთი ადამიანები უნდა და ქრისტეც ამიტომ მოვიდა როგორც ძე კაცისა ადამიანის სხეულში, რომ მის წინაშე, როგორც ყოვლის შემძით წინაშე კი არ დავიწვა და დავიბუგოთ, როგორ დაელაპარაკები ახლა პირდაპირ სამყაროს გალაქტიკების შემოქმედს, არამედ მოდის როგორც ადამიანის სახით, რომ ჩვენ მასთან დიალოგში შეხვიდე, კითხვები დაუსვა, პასუხი მიიღო და მორჩილება ღმერთის მიმართ, არა მისი ავტორიტეტის მიმართ, უბრალოდ მე მხოლოდ ავტორიტეტით კი არა, არამედ მორჩილება, როცა მე მესმის, ვიგებ, ვუგებ და როცა გაოგნებული ვარ, გაოცებული ვარ, აღტაცებული ვარ მისი დიდებებით, მე მემორჩილები. ოღონდ ეს მორჩილება ეს არის
აღიარება მისი, რომელსაც მე ვწდები ჩემი შინაგანით. Აი როგორც იობი ბოლოსიც თქვენ იობს რა დაემართა ხამ ისტორიას არ მოყვებით ჩვენ. თავიდან ერთ დღეში კარგავს ყველაფერს, ოჯახს, შვილებს, სახლს, ქონებას, ხარჯო ყველაფერს. კაცი კეთრი გაუშტა და სხეულითაც კი იტანჯება და ნაცარშია. Da, da, e dau eba gmeț, i megobrebi amartle be gmeț, e dau eba, nu, e ugne ba gmeț, ragin, dar da mi se obtrede, am eu loțulob din, e se ti, am se ase ra, ratom, gami had, samizneb. Da, meri am davis, meri, ce eri, ero, grigali, da, e la bara ca gmeț, anu, da, urmoz da, ti, kit, hua, sus, am smet. Anu, sadik, avi mașin, ca mi am asfaka, te am asfaka, anu, e sponi, e dgoar, gmeț, ma tavi si diade, a cvena, a se ti, șekit, hubit, a se da, am is ponze, იმხილა იობი და ის ხვდება რომ ისი კითხები ის რითაცი ჭირვი და ის ამსიდიადის წინაშე არაფერია და ხვდება იობი ან კი არ იძგუნება იობი ღმერთის სიდია ღმერთმა თავისი სიდიადით კი არ დატბორა იობი და რაღაცა ესეთი მიწასთან კი არ განართხო აი როგორც აი რაღაც ზედმეტი ავტორიტეტი და სიდიადის წინაშე რომ ჩვენ ვერ ვუსწორებთ არა აუხილა თვალი ანუ გაგებაში მოიყვანა. აი ეს უდა ღმერთს თორე ჩვენ რომ ღმერთს უდოდეთ დასადრეკად ერთ დაიგვრუნებდა ისე რომ ვერავინ თავს ვერ ავწევდით ყველაფ და ესეთი გალაქტიკები ემორჩილება ბოლო-ბოლო. მაგრამ ადამიანი ღვთის ხატად არის შექმნილი და მას უნდა ტოლი. მას უნდა ის ვით ფეხზე დგას და ღმერთს უყვარს და უყვარს მხოლოდ ტოლს, მეგობრებს შორის არის სიყვარული, ტოლებს შორის. Როცა იერარქიული დარღვევაა და მე მონა ვარ, მე არ მიყვარს ბატონი, მე მეშინია. ღმერთს არ უნდა ესეთი ბატონი იყოს. ამიტომ იობი ამბობს აუცილებლად სიტყვებს. აქამდე შენზე შორიდან მესმოდა და იმიტომ ვლაპარაკობდიო ბევრსო, წყალივი დუღრიდიო სიტყვები. ახლა პირდაპირ გიხილე და ბაგეზე ხელებს ვიდებ და ვდუმდებიო. აი ამქამდე გზა არის ოღონდ გასავლელი. აი ეს არის ვეფხისტყაოსანში. იქ არის დავა, იქ არის ჭიდილი, იქ ხან გმობენ წუთისოფელს, ხან ღმერთს მეთო რა დაგიშავე, რა გინდა, რა სმერჩი ვაახსოფელო, რაში განხარ, ეს სოფელის ღმერთი აბა რა არის, მისი გამოვლება. მაგრამ აგრძელებენ ისინი ამ ჭიდილში იზდებიან, ეს კაჭეჭიც ხედე და აქეთ ტარიელი ქვაბში რომ ბორგავს, ეს მდგომარეობებია, ადამიანის ჭინთვებია, ადამიანის კითხვაში ყოფნა, სივიწროში რომ არ არის ადვილი გაუგო მერდ ღმერთს რომელიც როგორც ვაჟა ამბობს სადაც პირიმზეს ახარებს იქვე მთხრელია ზვავისა აბა მოდი და გაუგე აბა მოდი და გაუგე ახ ერთ წამს აქეთ გაიხედავ და ისეთი სილამაზე და ისეთი სიკეთით ვლინდება რომ ახტაცებული ხარ მეორე წუთს ხედავ რომ ბავშვები ეგერ მოყვებიან ანგრევებში და რა კითხვა გისმის ლოგიკურ ბავშვს რა დააშავა ვიღაცამ თუ შეცდომა დაუშვა სადაა ღმერთ სამართალი ნუ მოკლედ არ არის ადვილი, აი ესე ებრაელებს ახლას გამოთქმა. ბევრი ნუ ეს ბევრი რუსულად უფრო რუსულად много валос вокруг бога, ეს ქართულად ახლა ანუ ბევრი ბალანი და თმა არის ღმერთის, ანუ რას ნიშნავს ეგ? აი როგორც მე გითხარით რომ ქერკი გაწვენ, ანუ ღმერთი არ არის გარე დადებული, ის უხეში რაღაცებით ეკლებით და მებით არის დაფარული და მასში რომ შეაღწიო რაღაცები უნდა გაიარო. რაღაცებში ფეხი უნდა ჩადგა. რაღაც ამ იმდენად და ვისაც ეს არ შეუძლია გადალახოს ის ვერ მივა ღმერთთან. აი ამიტომ ღმერთის სახე ჩვენს აღქმაში არის თავდაპირველად სუფთა სახით არ არის მოცემული. კითხვა ღმერთი ჩვენთვის. კითხვა ღმერთი, კითხვა მტანჯველია. კითხვა ჩვენ 50-50 გვაყენებს არის თუ არა ღმერთი არის უყვარა თუ არ უყვარა არის თუ არა სამართლიანი არის თუ არა მუდმივად იმით რომ ერთი წუთი იტყვი სამართლიანია მოწყალია მეორე წუთს ისეთ რაღაცას გააკეთებს ვერ გაიგებ და ამის შეერთება და ამის მიღმა თქვა რომ ერთია ღმერთი ეს უკვე გზა არის ანუ გზა რა არის მე რომ კითხვა და ამისვე ანუ მე რომ ამოცანა მომცეს, მე რომ ამოცანა ამოხს და მე მჭირდება დრო, მე მჭირდება ძალისხმევა, მე მჭირდება სწორი მეთოდი, რა მეთოდით ამოხს და ამის შემდეგ უკვე ჩემი მონდომები წყურვილით, სურვილით უკვე პასუხად ვაქცევ კითხვა. ღმერთი კითხვიდან იწყება და პასუხამდე მე უნდა გავცე. პასუხი თავისთავად არ მომცა, თავში თავისი თავი. მაშინ ინტერესო იქნებოდა, ეს ჩემი დამსახურება არ იქნებოდა. ღმერთი რომ ზესავი ჩანდეს
რა იქნებოდა, აბა მითხარი, ყველა ადამიანი კეთილი იქნებოდა. ახლა კამერა საერთოდ ჩანდეს ღმერთი. რა თქმა უნდა, ვერ გაბედავდი, რომ ძგინდოდეს, იმიტომ რომ ცხა სიცხადეა და აბა რა გავაკეთო ამ სიცხადე. ბოროტებას ვერ გავბედავ, იმიტომ რომ ხედავს და სიკეთეს გავაკეთებ, იმიტომ რომ ხედავს და ეს ახალ ადამიანი ვერ შედგებოდა, ამიტომ დაბინდვა წუთი სოფელი. აი ეს არის ღმერთმა მოგვაშორა თავის ნათელ სახეს გამოგყო, რომ ჩვენ შევძლოთ თვითყოფადები ვიყოთ, რომ ჩვენ აი ამ გაურკვევლობაში, ამ ნახევრად სიბნელეში, აი ამ სივიწროვეში, ამ ჭირში, ანუ კითხვაში ყოფნა პასუხად გადავაქციოთ, ანუ ღმერთი ჩვენი ჭირნახული უნდა იყოს. აი ეს არის შენი ღმერთი და არა ის ღმერთი, რომელიც ინერციით რო ცემთ აყვანს. აი ეს არის ვეფხისტყაოსანში. ვეფხისტყაოსანში ღმერთიც ასე იწყება, როგორც წუთისოფელი. წუთისოფელი არის ღმერთის ის გაგება, რომელიც ამ წუთას მე მაქვს. გადაფარულობა წუთისოფელი ებრაულად ოლამ ქვია. ეს არის ალამა სიტყვიდან, ეს არის ფარდაგი. დაფარულობა, ხოლო ბოროტებას, ანუ რაც ამ წუთისოფლის სიმბოლოა, ასევე სადაც ახლება, ეს ქვია კლიპოთ, ეს არის ნაჭუჭი, ქერქი, გარსი. ნუ თუ გინახავთ თქვენ, როგორ არ გინახავთ, მაინც ახლა სოფელში, ზოგი ვისაც სოფელში არ ყოფილა, ახლა ბავშვებს ვერ კითხო, წაბლი როგორი არიციან, ახლა წაბლი იციან ბაზარში, როგორია, უცბად შეჭამენ, რაც გაფცქვია, მაგრამ აბა ნახეთ როგორია წაბლი ბუნებრივ მდგომარეობაში. პირველი, ვინც არიცის წაბლი და პირველად ნახა 1000 წელი ახლოს არ მივა, მისა მითუმეტეს ხელით უმოკიდა. ეგრევე დაჭული თავს ნემსებით არის ავსე და უსახური, ულამაზოთ ან დამჭკა, არაფერს არ გავს. მაგრამ ვინც იცის წაბლი, ის არ უყურებს იმას, რაც არის გარეგნული, შიგნით იმას თხილად მოაშორებს, ყველაფერს შიგნ შევა და გულს შეჭა. აი ასეთია ღმერთი. ამიტომ ებრაულად ბორე ქვია ღმერთს, ერთ-ერთი სახელია ბორე, ნიშნავს მოდი და ნახე. ანუ ის, რომელიც ჩემი გადასახედიდან არ არის ნათელი, ცხადი, უსახური წკია, ძალიან ძალიან შემაშინებელი წკია, ის ასეთია შენს უმწიფარ ხედვაში და ეს უნდა გადაილახოს ახლოს მისვით და გაგებით. ამიტომ წუთისოფელი არის ღმერთის, აი როგორ წაბლისთვის არის გარემოცული, არის წუთისოფელი გადაბინდულია, წუთისოფელი ჩემი სულის, ჩემი ჭკუის უმწიფარი ხედვის შედეგად გაჩენილი ესეთი მდგომარეობა, არა ადგილი, რომელიც უნდა გადაილახოს სიცხადის შეტანით მასში. აი ამიტომ ჩვენ ახლა ერთი ღმერთი რო ვთქვით, რატომ არ მნიშვნელოვანი ერთია ღმერთი? ერთ, იმიტომ რომ როგორ შეიძლება, არ არის ადვილი ერთი ღმერთი, რომ ამდე როგორ შევარდე ჰიტლერი და უშვეთ ახეთ იესო ადამიანის სხეულში მოსული ხმა ერთი, ორი ანტიპოდი ორივე ადამიანის სხეულში და ორივე ერთი ღმერთისგან არის შექმნილი. ამ ბოროტება დაუშვათ რამდენი ხდება აქ და სიკეთე როგორ შეიძლება ერთი ღმერთისგან იყოს და ადამიანი თავიდან იწყებს ისე, რომ ეს არის სხვადასხვა ღმერთი. ეს არის ბოროტების ღმერთი სატანა, იქით სიკეთის ღმერთი, მაგრამ ეს საბოლოოდ რო დავფიქრდები, შეუძლებელია ორი წყარო იყოს. ამიტომ ებრაელების მთავარი ფორმულა იყო რა? ეს არის აი როგორც ლოზუნგი ებრაელების, მე ამას ებრაულად ვიტყვი, იმიტომ რომ ეს არის ქვაკუთხედი, რომელზეც დგას ბიბლია და მე იესოც აქედან ამოიზარდა ამ ხედვიდან. შემა ისრაელ ადონაი ელოხენუ ადონაი ეხად. ისმინე ისრაელ უფალი ჩვენი ღმერთი, ერთი ღმერთია. ეს არის თორას, ანუ ხუციკნეული და ბიბლიიდან. და რა არის აქ, რას ნიშნავს ეს ისმინე ისრაელ უფალი ჩვენი ღმერთი, ერთი ღმერთი? როგორც შოთაც ამბობს, ნახე რომ ავთანდილი თავის ლოცვაში ამბობს, მადლი ღმერთსა შემომქმედსა არსთა მხაცა, ვისგან ძალნი ზეციერნი განაგებენ აქაქ მნათსა, იგი იქმას ყველაკასა იდუმალსა ზოგსა ცხაცსა ხამს ყოვლისა დაჯერება, ბრძენის ჯერა მოწევნაცა. აი ნახეთ ახლა, ესე იგი აქ რაც ხდებაო, მისგან ძალნიო, მისი ძალებით იმართება ყველაფერიო. და ვინ არის ბრძენიო, ანუ ისაკეთებსო იდუმასა და ცხაცსაც, იდუმალი და ცხადი შოთასვის არის ბოროტება და სიკეთე. ბოროტება და სიკეთე არსი არ არის, ეს არის ნაკლები სიკეთე. ბოროტება, იდუმალი, ანუ გაუგებარი თავისთავად სიკეთე, ხო შენთვის ჯერ არ არის გაგებული, არიგოთ წაბლზე ვთქვი. ზედაპირული ხედვით ის არის ცუდი, მაგრამ ღრმა ხედვით ის არის წაბლი საუკეთესო შიგნით. ზუსტად ასე, ზედაპირული ხედვით ის არის იდუმალი, ანუ ბოროტი, ანუ გაუცნობიერ ჩემში ახმაშია ბოროტება. ამიტომ რით დაიძლება ახლოს მისვლით? ის მისგან არის,
Da, brzeni vinari, raz xdeba, raz arsebobs, imas igebs, rogoc ertis metis ar khobs. Holo umtsipari khobs, ai rogoc bavshi khobs, magalitad kampets ro mitsemni tqvis tsatsa, ioc ro tsausmem ragatsa gakatsuro adgilas bua an neps ro gauketeb. Midida daajera kha, bavshi manipulirebs idit khobs, imitro tqbili kargia da mtsari tsudie, mara chven, chven ara, chven ro bevichu nepsi tsachiroa. Ciria, magram saciroa, ciria, ibdor, gonevit vici. Ai amitom, acroceria, ismeni Israel, upali chueni hmerti, erti hmerti, acaris ori, saheli, upali hmerti, da, erti hmerti. Aris Elohim, esaris, vici, materialul sam aris, mokvedeb, da, zalebit, mokvedeb, vizgan, zalnize ciel. Aha, da, ușat, companii splobeli, rabihot, companii splobeli, comar, Darbi zgheda gameda, ela tanam șromel tan, cu arace se canone, date se bulie canone, companii istui, sam canone se morcile, auto istuton calchia, desuke, automatul regim și mușaups. Cum asie sam caro, galactic, sam ozero, canone zgmeti marta tavisi mit cu aratrialeps. Misak, asie vi mocta ce morali, sneoba, sindisi, uamra vi ragațe, samartali, romelți, ragațe dar, da, mogi vrundeba. Cum? Ai amas dacă îmi debare boliva, ce vrei? Ah! Isarisi, mițaze, bunebași, mă cuvede hmertida. Romelis, handa, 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 jojo, hatura, cuda, da, cuvili deba. Ortiz, tauze, hal, sargis, un cacer se e handa. Han, rogorz, githar, sadat, iribze, sahar, zicum, trelia, zoavis. Hol, ai el hmerti, romelis, bunebași, mă cuvede pso. Arda, o desfa, is, is, erti hmerti, ar, ai sucu, aris, așe. Isaris așe, mari sahelis gareșe, romis sahelis aretewa. Romis taudap irul gomarul i-i kveravat, i-i zvlindeba amimași, elohimit, a bunebibași canonepsi romokvedeps. Magram, gansak utrili pușeb tchvepsi, isaulin stauta, ramasas, ce umbe, zahit sasaul, sau i-i canon zeda. Ai rugor tu heșa drutka, companii splobes, iak, dacă nebul, tauzi companii canonepsi, cum debareba magram, tu romelime tanam și romeli, romelmați. Romel sam canonis cu ești mocua, se rotcua, dar canon, ma da, obșa, da, gardaiețuala, nu, te da, da, gați, da, am izgamu canonis, mi-e da, da, jarim de san, ragața, da, am duros, is, midis, plobel, te da, pierda, pe uxnis, uxnis, ase, ase, da, mi-e marta, ase, aha, is, cu ahoara, is, canonis, șecna, ama, is, ușreps, gamona, misi, ma, șe uzile, ca sa cotor, șe cu ași, ogon, houltis, ara, mașini, da, irgo. Ase a gmertit, șven, romel, vecum de bare, bita, mici eri canone, bita, el da se boli, amas, dalgovaze, girthams, ragața, gace, imazi, uhiavi canone, rogot fizicis canone, ase va utir to bepsi, rogot schoverepsi, instinctis canone, bima cum vede, scenarii, epsi, da, ola pe, da, mi-o sa zuga de bași tari, ragați, sindisi, ma grăbă, da, se zara, sa camari, si da, ceene, vicec, hebit, zedimetat, da, ceene, vegan, gomile, bizgama, mașini, da, mate, bit, დამატებით ერევა, აი ლოცვების მეშვეობით, ესე რომ ვთქვა. Აი ეს არის ერთი ღმერთი, ეს კარგად რომ გავიგეთ, მე ახლა კითხვებზე გადავალ, მე დავასრულ ბახარ, მეტი საკმარისია, იმიტომ რომ ეს ისეთი თემებია, ვერც მოგჩებით. Უბრალოდ აქვე, ანუ რას ისწავს ერთი ღმერთი, გავიგეთ, ანუ ერთია წყარო და ორმაგობად რაც გვეჩვენება, ეს არის ჩვენი უმწიფარი ხედვის შედეგი, ამიტომ თუ ღრმად მიუდგებით, ღრმად წავალთ ეს ორმაგობის მიღმა დავინახავთ ერთს, როგორც იობა დაინა. ამას უკვე შრომა უნდა და სიმკაცრე უნდა, ან კაცი უნდა ვიყოთ. Თუ ბავშვი ვარ და ძალიან ზედმეტად მიწიერ გაგვიჭირდება. Ჩვენ ყოველთვის რაც მიწიერ ბუნებას მოესალბუნება, მაშინ წამზღმერთი თუ დაგვარტყამ ძლიერად შეგვანჯღრებს, ან შვილის პრობლემა, ან სამსახურის პრობლემა, ჯამდე იმ წუთას კითხები ჩდება. ნახეთ, მე ჩემს მიმართ ასეთ fizicul, fizicul imit modivar, dar am tot izgheu bine, dar am ardi, am azeda, im ich satave și acat, cu la pericul izganar, se schivilic, da, chinizda, ciris, am azeda, am bobs. Gustavul lui Bdzeni, moți au nas gerald. Da, boroteba da sicheteț, achidan gamom dinare, anu, raris boroteba, anu, boroteba, arar tavistava, dar se boli, boroteba are cveni, hedvistus, da, gadala havzra, ai citata. Ucebi, mosris, psodneta, psodnaman, helonebama. Ucebi, sari, ce ucnobeli, ai ce urmăm, ucem. Romelis, mi mașinieps, romelis, tagebuliara, ce mi am dgomarobist, stăm gonie, gadama, kikit. Ara, armiani, ce zala, ugeuleba. Boroti, arasebul, boroti, baris, ceeni, saginis, movlenis, mimar, ceeni, midgoma.
და მიდგება უნდა შეცვალო. ახლოს უნდა მიხვიდე, რა მოსპობს ამ უცებს ბოროტება, ახლოს მისვლა, ანუ ცოდნეთა ცოდნა და ხელოვანება. აი დაახლოებით, აი ეს არის კრედო. ოღონდ ახლა აქამდე მისვლა საჭირის, ადვილი არ არის. Ძალიან ძლიერი, ახლა მე რაღაცა მარცვალი მიჭირა, პატარა მარცვალი, რომელსაც შის დევს 20 კილოიან საზამთრო. მაგრამ ამ პატარა შავი მარცვლიდან 20 კილოიან საზამთრომდე მე გზა უნდა გავიარო. Ან გამომივა, ან არ გამომივა, მაგრამ თუ სწორად დავწევ აგურ ტექნიკას, თუ კარგი ადგილს დავთესავ, თუ ობს დავღრი, თუ მოვლი, თუ მოვითმენ, მე მოვიწევ ჭირნახულს. Zusat ase, Israel, Mocemulia, da, ușor, în Hristos, Austan și Biblia și Zogada, și Jet Șveni Arar, este Marțvalia, Sitva, o Hristos și Horța Dixa, niște absolut, Ganga la Horțiela, Șvența se ve Gwezile, va Sitva, arată Șveni, uneba și tu mă vin dome pe Tamas. Hoela is principe bi maxime bi dome bi rasul Gustavel și Hoda, riske las gvitite, practica și practica, Șveni amit, Nakop Smovivki, Șveni amit, este instrucția ați horebis. Ცხოვრებას ვუდგებით ორი კუთხით, ან მექანიკურად, ანუ ჩვენი ინსტინქტების დონეზე, დაუშვათ რაღაცა ბიოლოგიურ მოთხოვნების დონეზე, ან პროექტით, მოდელით, რომ აქ სარჩული ცხოვრებას, აი როგორც ყველაფერს აქ სარჩული ეს სახლს, თავისი მოდელი აქვს, პროექტი, პროექტის მიხედვით შენდება და ან ასე მოქმედებთ, ან გეგმის მიხედვით ცხოვრებაში, ან ინსტინქტების მიხედვით. როცა ინსტინქტებით მოქმედებთ, თავზე გვემხობა სახელმწიფოს და ყველაფერი, როდესაც მოქმედებთ არა ჩემი ინსტინქტებით, ამ ინსტინქტებს ჯვარზე ვაკრავ. Და მოქმედე პრინციპებით, უნივერსალურ პრინციპებით, რომელიც მუშაობს. Და თუ იმ პრინციპებით არ მოქმედებ და არ ვალაგებ ცხოვრებას, მაშინ მე უკან მიბრუნდება ცხოვრება მსჯის და მაიძულებს რომ პრინციპებით ვიმოქმედო. არ მომცე, ჩემს თავზე არ გადამაწყობინებ ჩემს კაპრიზებზე ურთიერთობებს. ამიტომ ჩამოიშლება. Ai dau șed, rastul da, ai elementarul batum și rastul mohtat. Titkos raha, ragața patara, sinapul și patara, ara, coila bonații de va. Rumer, ce înca și uzile, cu aesrul, simcați, rumer, ma dau șed, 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 Da, ახლა სამაგიეროდ იქიდან სწავლობ თუ იგივე არ გავაკეთო, რაღაცა ის გასაწმენდელია. რასაც არ ვაკეთებ ნებით, მერე ჩამოგვემხობა თავზე. იმიტომ რომ ყველაფერს პრინციპები აქვს. სამყარო როგორ შეიძლება არ იდოს რაღაც უნივერსალურ პრინციპებს. Da, ეს არის ორი და ბიბლია შეჩადებოდა და რაც ვეფხისტყაოსანში, რომელთაც უნდა ვიხემძღვანელო. ჩვენ არ ხემძღვანელობთ, ხემძღვანელ საკუთარი კაპრიზები, საკუთარი ტვინი, ჭკუი, საკუთარი მარიფატები, ტყუილები, ვითომ შექცება და ეს გროვდება მერე და ჩამოიშლება, ჩამოსკდება. Da, ყველანი ასე დღეში, ამიტომ გონს უნდა მოვეგოთ და დაუბრუნდეთ იმ პრინციპებს და ვიმოქმედოთ და მივიღოთ აი ეს უნივერსალური პრინციპები და რაც უფრო აი ეს დაედება კარგად და სარჩულად ჩვენს ცხოვრებას, მით უფრო ჩვენი წილი წუთი სოფელი, რომელიც გტანჯავ, წუთი სოფელი კი არ გტანჯავ, ჩვენი სიხარბე გტანჯავს, რომელთაც ჩვენ დავხარდებით ხოლმე ისეთ რაღაცებს, რასაც არ უნდა დავხარდე და ის მერე უკან ვიბრუნდება. Da, paravs gmetis sakhes da gmertze gmert ugmobt mer. Mara tu principebi romets moksavt mer upal manu tsnebebi. Misi ertguli viknebit, es pirdapir ertierze natlis sveti da daeshveba chven tskhovrebaze. Anu pirdapir agmoshebit gmetis natel madlis kvesh. Da im madlshi ukve qvelani bednierebi viknebit. Ai kha zogadad gavcherdebi, bodis mogixtit kha mets არ შეიძლება ეს ძალიან ღრმა თემებია და შემდეგში კიდევ დაინტერესებს შემთხვევაში ახლა თქვენ მოგვიწევთ ხა მე გადავხედავ კითხვებს და შეიძლება ზაგვარად ჩვენ კაცთა მოგცა ქვეყანა გვაქვს უთვალავი ფერი და ზუსტად ასე ვთქვი ჩვენ ანუ უთვალავი ფერი მრავალ გვარობა ბრავა ეს არის იმ ერთი ღმერთის გაგების და აღქმის ჩვენი მოდელები და არ აი აქედან ვაკოცებ ჩვენ ერთიან ღმერთს ანუ ის მრავალგვაროვას კი არ ზღუდავს პირიქით თუ ჩვენ ეს მრავალგვაროვა რაღაცნაირად მოუშალეთ და შევზღუდეთ და გარედან დავაწესეთ ერთი მაშინ არ განვითარდებით იმიტომ რომ ეს ჩვენი არ იქნება ხომ იმიტომ რომ ჩვენ მრავალგვაროვა იმას ისახავს რომ ჩვენ ერთბაშა თავში არ აგვაქვს ღმერთი გაგებული ჩვენ ვიზრდებით პროცესში ვარ და ყველა ადამიანის განსხვავება თუნდა სამყაროს ყველა ადამიანის მოდგმის ეს არის მათი ერთი უსახლო ღმერთის აღქმის გაგების სხვადასხვა მოდელები და აბსოლუტურად ყველა ლეგიტიმურია მაგ მდგომარეობაში და არანაირად არ უნდა კეთ თაყვანცემილიც კი რაღაც ფორმით პატარა ნაწილში იმ ერთ ღმერთს თაყვანს
ოღონდ თვითონ არ იცის და ამიტომ არ უნდა დავცინოთ ჩვენ. ჩვენ უმჯობესი უნდა ვაჩვენოთ. აი რა საკეთებს ქრისტე. ქრისტეში ის ერთი ღმერთი გაცხადდა სრულად. მე თუ ქრისტიანი ვარ, მე სხვებს უნდა ვაჩვენო ერთი ღმერთი ძალა და მადლი. Da, la uitați ce mi-a și arunda gamovicinul și urige bluba în ase timp. Ia. Pe prins au și vini guli schimbeba, dia, nu Amaze უკვე ცალკე ლექცია შეიძლება ვილაპარაკოთ ეს ტარიელი და ვეფხის ყავსანი ტარიელია ვეფხის ტყავი ათვი იმიტომ რომ ნესტანს აგურებ მაგრამ ახაც უდიდესი სიმბოლოა იმიტომ რომ ვეფხის ყავსანი იყო ინდური ღმერთების შივა სხვა მითოსებშიც ეს პირველად აქ არის ანუ უნივერსალურია რა არის ვეფხი ეს ზოლებით ხო თეთრშავი ან დაწინწკული ავაზა, არ ვიცი, იქ სხვადასხვა ვარიანტია, პანტერა რას ნიშნავს, ვეფხვია თუ ავაზა თუ დაუშვათ ესეთი მსგავსი და ეს არის სწორედ წუთისოფელი, ანუ ამაში ქრისტე რომ მოდის აი სამყარო, მრავალფეროვანი სამყარო ხოლო ნესტანდარეჯანი ნესტანდარეჯანი სახე ეს უკვე ცალკე სარიქციოთება მე ამიტომ გვერდია უარ ამას სიტყვა სიტყვით ისა ნესტანდარეჯან ეს არის დღეს იხმარება ეს არაბულში სპარსულში ნიშნავს ის აქ არ არის ეს არის შეხინა ებრაულად ანუ სულიწმიდის ყოფობა მიწაზე ნესტანდარეჯან რომელიც ქაჯეთს ყავს და ესეც სიმბოლოა ყველაფერი ქაჯეთი ეს ქაჯეთიც რა არის მე რო გითხარ ბოროტებ არ არის გაოგდებით ახლა თქვენ ავტომატურად ეს შოთა პროვოცირებას გვიკეთეთ აი ქაჯი სიტყვა რო გესმის ავტომატურად გონილი ქაჯები არიან არსებები და თუ გადაუშვებ ჩვენ რო ქაჯები არსება და არსებობს თავისთავად ბოროტი ძალა ეს უკვე ჩვენ უარყავით ერთი ღმერთი მაშინ მაშინ ვინ არიან ქაჯები აი ეგ არის გამაოგნებელი ნუ ბოროტება არის შენი ხედვა ბოროტებაზე უფრო მეტად ვიდრე თავისთავად და ის ასეთი ხდება შენს მიმართ შენი უგუნურების უმწიფრების გამო ის ნებით არის აი ბოროტი ეშმაკზეც კი ვინც იტყვის რომ ბოროტია ბუნებით შეშვენებული იყოს ბუნებით არ არის ეშმაკი ბოროტი ის არის ნებით არის გადაცდომი ხოლო ქაჯებს რაც შეეხება მოკლედ ეს ბოროტების თემასთან დაკავშირებით კიდე ნესტანდარეჯანი ქაჯებს რო ეს არის უმეცრებას ყავს წვდიაც და ავთანდილი როგორც ნათელი თეთრ ყვინზეზე შედის ამ გულანშაროში ჯერ ფატმანის მიერ მოხერხებული ნესტანი რომელმაც დაკარგა შემდეგ მიდის ათავისუფლებს ფატმანსაც ჭაშნაგირისგან და მერე გადის ნესტანზე და ფაქტიურად ქაჯები ჩანს რომ ეს იყო ფაქტიურად წარმოდგენა უფრო მეტად ქაჯებზე რომ ეს ბოროტი ასებანი არიან ვიდრე თვითონ ქაჯების მდგომარეობა იმიტომ რომ ავთანდილი რო ეკითხება ფატმანს ქაჯინი ყველა უხორცოა რასაქნევენ ქაჯინი ქალსაო და ფატმანი ეუბნება მართლად ხედავ მან და მკრთალს არ ქაჯნია კაცნიაო მიდობიან კლდესა სალსაო თუ არა იგნიცა კაცნია ჩვენაბრ ხორცილანი თურმე რა ყოფილა ქაჯობა ყოფილა არასწორი ხედვა ქაჯებზე თორე ქაჯი კაცი ყოფილაო ავთანდილი ზეგონა უხორცო არიო ნახერ სად გადაილახა ახლა ავთანდილი იქა რომ არ ჩაძიებული იყო ბოლომდე ფატმანთან არ წასული იყო ვერ გაიგე მის წარმოდგენაში ქაჯი იქნებოდა უხორცო არსება აი ასე რამდენიმე ზეგ გვაქვს ჩვენ ასეთი ცოდნა რაღაცას ვამბობთ ეს ასეთია თურმე რა ყოფილა ბოროტება აი ესეთი ჩვენ რო ვიცით იმ ხედვების უარყოფა და ახლო მისვლა და იმას საბურველი ეცლება და შეიძლება ყველაზე რაღაცა კონსტრუქცია რომელიც მე მაქვს სამყაროზე ჩემი გაგება რომელიც ჩამოყალიბებული მაქვს ასეთი აი ასეთი არ არის ასეთი ის შენ შექმენი ასეთი მოდელი ან წინაპრებმა ამ შობლებმა ვიღაცამ გითხრა ეს ავტომატურად მიიღე და უფალი გეუბნება ვებხესხავს იგი დაშალ ესენი ახლოს მიდი და იმას საბურველი გადაეხდება და ბოლოს ნახავ საერთოდ არ არის ამ ქვეყანაში ბოროტი ქნილება არ არსებობს ამიტომ გადაილახება ეს ამიტომ არის განათლება საჭირო ნათელს უკავშირდება განათლება და არა რაღაცა საგნების ცოდნა საგნები შეიძლება იცოდე ფიზიკა და ატომური ბომბის შექმნა ახ არის ნათელი ანუ საგანთა არსი წდომა მე მგონი
Ravisi tu shegetkhvebi ar ari, gavagzelot kidev. Ak ara isetis iseni ar aris meti sva shegetkhve. Რამდენად არის მე ფრისტყავსან იმ დროიდელ საქართველოსთან ასოციაციაში ამაზე სხვადასხვა კონცეფციები არსებობს მე ფრისტყავსის გაგების აი აკაკი წერეთელი მაგალითად ავთანდილს იმერლად იმერეთის სიმბოლო დაღიგომდა ტარიელს იმ მოკლედ ყველა პერსონაჟს და ყველა იქ მოყვანილ ქვეყნებს ადარებდა საქართველოს კუთხეებს. Ნუ ახლა ყველა კონცეფცია ხედვას აქვს თავისი არსებობის უფლება. Მაგრამ იმდენად დიდია ვეფხისტყაოსნის მასშტაბი, რომ კიდე გეუბნებით ესე არის იგავური ენა. წარმოგიდგენიათ ახლა საერთოდ საქართველოს ნახსერები არ არის. ავთანდილი არის არაბი. ტარილი არის ინდოელი, ხო, ფრიდონი აქეთ სადღაც მუღაზანზარი და სკმულაზანზარის ქვეყნიდან ხით გულანშარო აქეთ ხატაეთი მაგრამ ავთანდილი როცა მიდის და მიიმღერის წერია ყრმა ტკბილი და ტკბილ ქართული თუ არაბია ქართულად როგორ მოგრეთ ეს არის ლანდშაფტი აი ეს მთელი სამყარო არის აღადმოცემული და ეს არის ადამიანის სულის ისტორია, რომელიც არის მრავალგვაროვნებაში იმყოფება იმ ერთი ღმერთის მიმართ და ეს ქვეყნები, ესენი, ეს ყველაფერი, გეოგრაფიული ადგილები, დასახელებები, ადამიანთა სახელები, ეს არის სული მდგომარეობები, სხვადასხვა მდგომარეობებს რო გადის და ასე ადის თანდათან ამ ძიებებით ერთი ღმერთის შემეცნებისკენ გზაზე. Და ზუსტად ამით თავდება ვეფხისტყაოსანი ბოლოს. რისხვისად ცეცხლი ტარიელს სიტკბოთი დაუშრეტია. Და ბოლოს ინდოეთს ზეცის სინათლე ჩადგა მართვითა სვეტია. Და თან კიდე ამბობს ტარიელი თვითონ თავის თავზე ნაქმარი მრუდი ყველაი არც ჩემგან გამართული. Ან ბოროტებარი სიმრუდე, ბოროტებარზე რისხვა, რუსულად ზლა ესაბაკა, ზლო, ზლო იჩელა. Და ეს ქრისტე ტარიელი იყო გაბოროტებული, ანუ ყველაზე მთავარი ყავდა დაკარგული დაბა როგორ იქნებოდა ნორმალური და როცა დამშვიდა დაცხრა შეუერთდა ნესტანს ნათლის სვეტი დაეშვა ინდოეთზე. ინდოეთი ადამიანის სულის სიმბოლოა. ნახე სად აი ეს აქ შოთას. Ანუ წუთისობელი ეს არის ჩვენი ბორგი მდგომარეობა, ვიდრე ერთ ღმერთს შეუერთდები. Და შოთა გვეუბნება ნახე რა არის მიზანი ადამიანის. Რომ არა ვიქ მწოდნა რას მარგებს ფილოსოფოსთა ბრძნობისა მით ვისწავლებით მოგვეცეს შერთვა მართ მწყობთა მწყობრისა ანუ ვისწავლებით აღ არ არის მათო სწავლაზე ვისწავლით და ვიტანჯებით აჯვას ნიშნავს წვალობთ რატო რა არის ეს ცუდის სოფელში ახლა რომ შეხედო რატო ცხოველები არ იტანჯებიან ამდენს რას წვალო რას გვაწვალებ ეს არის ჩვენი სულის ჭიდილი ვიდრე გონსმოვა ბორგვა ჩვენი ვიდრე ჩვენ ყველაზე ძლიერი ჩვენი ნესტანი ყავთ დაკარგული რა არის ჩვენი სული სამოთხე ის რომელიც სულს ახსოვს ნესტანის სინათლე ახსოვს სულს ჩვენ რაც არ უნდა აი ამ ნანგრევებში ვცხოვრობდეთ და რაც არ უნდა რაღაცა სანაგვეში ვიქეკებოდეთ მთელი ჩვენი ცხოვრები ჩვენ სულს ახსოვს სამოთხის ნეტარება ოღონდ ამ ნეტარებას ის აქ იქარვებს მას ავით მატერიაში და ვერ პოულობს აქ ვერა იმიტომ იქეკება და იმიტომ აი ერთი მილიონი ეგე მეორე მილიონს აგროებს რატო? იმიტომ რომ გონია რომ 1 მილიონი არ ყოფილა, აი მეორე მილიონი რა იქნება? მე რა იქნება ბედნიერი? ახლა თუ ოპელი ყავს და Mercedes თუ ეყოლა ბედნიერი იქნება. Mercedes რო იყიდის მე სხვა მოდელი უნდა მე რა იქნება? ახლა ეს პატარა სახლი, მეორე სახლი, ეს ქვეყანა ნახა, არა, აი მეორე ქვეყანასაც რო თუ ნახა უფრო ბედნიერი იქნება, ასე შემდეგ. და მუდმივი წვა და დაგვა ამ წუთის სოფელში და საბოლოოდ უნდა მიხდეს ადამიანი ამ ძეშეცდომილივით. Რომ თავარი გარეთ კი არ არის დაკარგული. Მე რო საუნჯეს ვეძებდი გარეთ გაჭრილი ეული თურმე შინ ვიყოფილავ. კერის ძირშივე დაფრული. ასე რომ შესაბამისად აი ეს არის ის რითაც თავდება ვეხსიყავს რაც აქვს შოთას გადმოცემული რომ როგორც ტარიელი ბორგავს ნესტანზე და გაბოროტებულია, ანუ ბოროტი არსებით არ არის. როსტევანს ბოროტი ეგონა ტარიელი ხო გახსოვთ თქვენ? Ჯარი დამიხოცაო და რა ეპითეტები შეამკო ტარიელი
ხაჯი ვნახავ, ნახე რამე ეშმაკისა სიბილწე და სიავეო, სიკვდილამდე დამარცხულა ავრის განკურს ძალუს განკურნება, ვითა ეშმა დამეკარგა არკაცურად გადა უამრავ ეშმაკს ეძახის, ხაჯს ეძახის, სატანას ეძახის. იმიტომ რომ ისეთი გამოვლინება ქონდა, მაგრამ ბოლოს ჩვენ ხვდებით რომ არიელი გაბოროტებული იყო, იმ მთავარი საგანი ყავდა დაკარგული. ამიტომ ის ბოროტება რო დაიძლიოს, არიელის მდგომარეობა რო დაიძლიოს, ავთანდილივით ერთგულება და მიყოლა საჭირო და არა როსტევანივით ამბიცია და გარედან შურიძიება. როდესაც მსახურები გააგზავნა არიელთან და არიელმა როცა არ მიხედა, იმიტომ დავიცი იმით იყო სევდას მიცებული, გაგულისდა. ჩვენც ასე არ გჭირს? Ჩვენ ვერ ვითეთ ადამიანი, რომელიც გაბოროტებულია, გესმით, წვალობს ყველა და მას 60 არ და ყველა ადამიანი გაბოროტებულია, ყველა გამწარებულია და ამიტომ შენ თუ კი მას ბოროტებას ბოროტებით მიუგებ, არაპატიებ, ვერ იტვირთავ, მაშინ უკვე აძლიერებ მისი ბოროტეს. ამიტომ ყველას უნდა გვეყოს ავთანდილით მიყოლა, ეს კაცი ბოროტი არ არის, არავინ არ არის ბოროტი, ის გაბოროტებულია, ის მთავარ საგანს არის მოწყვეტილი. ამიტომ დახეტიალოს, ამიტომ მე მაგას უნდა დავეხმარო ნესტანთან მისვლაში, ანუ ჩემი დამოკიდებულები და ადამიანს უნდა დავეხმარო თავის არს დაუბრუნდეს, თავის ნესტანს. აი მაშინ ნათლი სვეტი დაეშვება იმდენ. მაგრამ შეგვიძლია გავაკეთოთ? ხო, ჩვენ გვირჩევდია რომ იმ წუთას ადამიანს საქმე გაურჩიოთ და ლამის რაღაცა იმ წუთას რაღაცა სამართლით მოვთხოვოთ, განვიკითხოთ მის წენაზე და იმაზე წენით უპასუხოთ და ასე შემდეგ. და აბა იტვირთეთ. ანუ იმ ადამიანში უნდა დაინახო გამწარებული, ის საგანს არის მოწყვეტილი და როგორ იქნება იმ შვიდი. მაგრამ ჩვენც რო ისეთი ვართ, როგორ უშველ. ამიტომ ავთანდილი გადალახავს თადაზღვა რეებს აკეთებს, რომ წარიელთან მივიდეს ჯერ, ნუ ეს უკვე იმდენი მცელი თემა, მეგობრებო. მე წლები მაქვს ამაზე ეს. და როგორ ის, რომელიც როსტევანის თვალში ეშმაკი იყო, წარიელის ძმასავით იხუტებს გულში და როცა ავთანდილი ახსენებს, გახსოვს შენ რომ ჯარი დაგვიხოცე იქო რაზმიო, წარიელი ასე უბრება, თუ ვიცი რა გიდოდა, რას მერჩოდიდო, ჩემთვის ვიჯექი გამწარებულიო, მოვიდა მსახურიო, არ გავეციხმაო რომ მე ჩემთვის ყუდრება არ დაერგო, მივანიშნე რომ მისი თავი არ ქონდაო, მერე გამომიგზავნა 12-იო, მერე თვითონ მეფეო და გამაგიჟესო და რა მექნაო. ამამწარეს ნახეთ, თურმე და ამ დროს ავთანდილი პირიქით აკეთებს, სამი წელი ეძებს და იქ შორიდან უყურებს, შორიდან მიზნება, იმდავლებს თავს, საკანში მიდის, ფატმანს ემორჩილება, რომ როგორმე წარიელი ნახეთ, დაიმდავლა, ასე შეუშვა. ასე შევძებ ჩვენ ადამიანის და მოყვასის, რომელიც გამტერებს, გაბოროტებულია და მტერია მის დაცხრომას და არა ბოროტების ბოროტებით მიგებით. აი ეს არის მტრის ძლევა, რომ მტერიც რუსთაველი გეუბნება რომ და ბოროტებაც ეს არის შენს მიმართებაში ბუნებით არ არის წერი, ბუნებით ხაჯიც კი არ ყოფილა, ხაჯი ვერ ხედავთ ხალხო, ხაჯი ყოფილა ხაჯებზე ასეთი წარმოდგენა და ისინი სიმღერით იღებენ ხაჯებზე, ხაჯები საერთოდ არ იყო. ეს არის აი რომ მოარული რომ ასე ვამ ვიჯერებთ ამას და ვერ ვდგნებით ერთმანეთს, აბა აბა ის არის მტერი, ეს არის მტერი, ის არის მტერი, როგორ აბა, როგორ ნაციონალური მტრები არ არიან კაცო, მიშა მტერი არ არის, როგორ აბა ბიძინა მტერი არ არის, აბა ვინ არის, აბა პუტინი როგორ არ არის მტერი, აბა თურქეთია მტერი კაცო, ევროპა მტერი, LGBT მოდის, ამერიკა არა, ნატო არა, ეს არის ირანია, ჰა რომელს დაუჯერებთ აბა, სად არის გდე ნემცი კუდაიტი, თუ ყველა მტერია და ყველა მოგერევა მაშინ და შენ ვინახარ, რასაც უნდა იმას გაგიკეთებე როცა უდათ მაშინ, კი ბატონო, არის მტერი მერე. და როსტაველი გასავლის როგორ გადალახა, აი ისეთი მტერი როგორ ძიყო მტერი ბჭყალებში, ტარიელი როსტევანი, როსტევანს აწყობილი ქვეყანა ქონდა და ისეთი დღე გავუტერი იქით გადააქ, ის არის მტერი ამბობს როსტევანი და თურმე როსტევანის არასწორმა მიმართებამ გახადა ის მტერი, ეს მდგომარეობა გამოავლინა, ასეთი მდგომარეობა დენი მაღალი ძაბვის დენს, როდესაც შეხები ხელი დაგარტყამს, მოკლავს, დაბუგავს ყველაფერს, მაგრამ იგივე მაღალი ძაბვის დენი ქარხანას აგიმუშავებს, თუ სწორად მიუდგები. ამიტომ მართო სიტუაციო გეუბნება, მიდგომით შენ იმას მოყურად გახდი, ოღონდ ის უნდა გზა გაიარო, როგორც ავთანდილმა გაიარა. რა გზა გაიარა? აბა როსტევანისგან განსხვავებით, ის სამი წელი ეძებ, თადაზღვა გადაირბინა. რამდენი რამე უცხო უცხოთა ადგილთა ვიდოდა, იარებოდა, მგზავრთა კითხევდის ამბავს მათ თანა ემოყრებოდა. ნახე, ის ეძებს ამ მტარიელის გაბოროტების მიზე ფესვებში ჩადის.
აირი დაიძლევა ბოროტება თუ არა და თუ ზედაპირზე ვიქნები და ესე დარჩენები და ცხენით ვიმოქმედა, აა შენ ეს რატო მითხარ, შენ ამას რატო, შენ იმას ხმას რატო აძერ, შენ რატო აიცერი და მუდმივად მტრები ძიება და სულ იქნება მტრები და სულ ბრძოლაში ვიქნები და ვერასდროს ვერ დაიძლევა ასე და რით დაიძლევა? უცები მოსლის მცოდნეთა მცოდნამან ხელოვნებამა, აირი იმით რითაც ავთანდილმა იმოქმედა, მიყოლით, ძიებით, საკუთარი თავის მთლიანად გადაცემით, იმის რწმენით, რომ ყველაზე ბოროტ თუ გაბოროტებულ მოვლენის, ნივთის, საგნის, პიროვნების თუ სისტემების მიღმა ერთი ღმერთია. გადაფარული რაც არის ეს ჩემი მე ვანიჭებ ჩემს მიმართ ასე დამოკიდებულების გამო ასეთი, ამიტომ მე კი არ უნდა უხეშად უნდა კი არ უხეშად კი არ უნდა მოვიშორო, არამედ უნდა გაუგო, მივუხვდე, ახლოს მივიდე, ვიპოვო, სად იქამდე არ მოვეშვა, როგორც ავთანდილი ამბობს, არ არსებობს არსება, რომელსაც ბუდე არ აქვს და ბუდემდე მიყვება, ბუდემდე ავთანდილს, ა ბუდემდე მიყოლანიშებს არსამდე, ბუდემდე ვერ მიყვა როსტევანი, პირიქით, რაც ზედაპირზე დაინახა, იმით უპასუხა. ავთანდილი მიყვა ბოლომდე, დაიმდაბლა თავი, მოითმინა. აი ეს არის რუსთველი. ეს არის ინსტრუქცია, ეს არის ჩვენი ცხოვრების მოწყობის ტაქტიკა. აი ესე გადაილახა იქ ბოროტება და ის ბედო ის წუთისოფელი, რომელსაც ასე აგინებდნენ. საბოლოოდ აი ნათლის სვეტი დაეშვა ინდოეთზე. და თხადა მგელი შიგან მაცა საბზანისა, თხადა მგელი ერთად ზოვდნენ. ესე სიმბოლოა, თხადა მგელი ნიშნავს განსხვავებული არსის ადამიანები და მდგომარეობები, ანუ ამათ მიღმა არის, თუ კი აი ესე მოიქცევით, გადაილახება ეს ყველაფერი. ღმერთს ბოროტება არ შეუ